და ეს ოფიცრებისთვის და მხოლოდ ოფიცრებისთვის გადასაერთებელი. არ წნევა ურტყავს იმას და ზევით ადის. ხმა კი აქვს ეხლა. ზამთარს დაველოდები, ის საინჟინრო ტექნიკა აქ ამყავს, არ გამიქცია ესე. პროცესი არ გამანაცვლა ყველა ყოველთვის რაღაც ხუთი ერთეული და დასაბუთნად გაყავთ, ხო? გამარჯობა. ეს ახალია და გოჩასთან გავიარე მე წინასთან. 2013 წელს ჩვენ დავიწყეთ პროექტები, რომელიც ყველა ჯარისკაცს, ოფიცერს, სერჟანტს მისცემს საშუალებას ნორმალურ გარემოში ემსახუროს საკუთარ ქვეყანას. ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი ინფრასტრუქტურის შენებას, ეს არის ასევე წელსაც ეს არის მთავარი პრიორიტეტი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეულ პირობებში ჩვენი ჯარი გააკეთებს ყველაფერს, რომ საკუთარი ამოცანა სამშობლოს დაცვის შეასრულოს უმაღლეს დონეზე. რაიონი სადაც ვიმყოფებით, ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა, შესაბამისად ჩვენ ყველა ღონეს ვხმარობთ, რათა აქ განლაგებული დანაყოფი იყოს მზადყოფნაში, ქონდეს ყველა პირობა, რათა აიმაღლოს თავისი საბრძოლო მზადყოფნა. არც ერთი ჯარისკაცი აღარ ცხოვრობს კარვებში, ყველა პირობაა შექმნილი მათთვის, რათა თავი იგრძნონ ჯარისკაცებად. ესე იგი, ყველა პროექტი, რომელიც დაგეგმილი იყო, ვგულისხმობ ინფრასტრუქტურის პროექტებს, აბსოლუტურად ყველა განხორციელდა, ყველა ბოლომდეა მიყვანილი.